მოგვიანთვისთვის შემოგთავაზებთ ალექსანდრ სკრიაპინის ნაწარმოებს. ეს ნაწარმოები არის, როგორც სკრიაპინმა თვითონ დაწერა, ადამიანის გზაზე. ეს არის ადამიანის გზაზე ვარსკვლავებისკენ. ანუ მე ამ ციტყას ოდნავ შევჭდები და ვიტყოდი ვარსკვლავეთისკენ. ბაბუჩემი ზვიად გამსახურდა სიტყვები, რომ მიხმარო ვარსკვლავეთი, ეს იგივე სულეთი. ადამიანის ეს გზა ემოციურ დონეზე საოცრად ზუსტად და საოცრად ლამაზად არის აღწერილი, აი ზუსტად აი ამ ნაწარმოებში. მე თვითონ სულეთ შემთხვევით ასევე ამ თემასთან დავკავშირდი. წინა წელს ჩემ მეგობართან ერთად ორგანიზაციაში ვქმნით შვეიცარიაში და პოლონეთში, სახელად დირიუმი, არტისტიული ორგანიზაციაა და მის ერთ-ერთი მთავარი პროექტი იყო ეტრუსკულ გმირზე, იკაროსზე, ნუ ვიკარე ეტრუსკულად, რომელიც ზუსტად განასახიერებს აი ამას, ადამიანის გზას მზისკენ და სულეთისკენ. ჩვენ ვცდილობთ, რომ შემდეგ წელიწადს დაუდგათ ეს მუსიკალური თეატრი საქართველოში, რომ ნახოთ როგორ გამოვა. ეხლა გავუბრუნდეთ სკრიაპინს და ადამიანის გზას ვარსკვლავებისკენ. Thank you.